საქართველოს თავ სამინისტროს ეუბრებოდა მოხალისეებო. მე ჩვენ დღეს დავიწყეთ ორგანიზაცია ახალგაზრდობა და ვეტერანების საქმისთვის. შიც ყოველთვის ჩვენი ვეტერანები ჩვენ უსრულებო მოგესალმებით. მათი ამოცანა საკმაოდ დიდია და მრავალფეროვანი. ერთია, დღევანდელი დღის მსგავსი თარიღები არის ძალიან იშვიათი. რა თქმა უნდა, ამ საქმეს ძალიან დიდი შრომა ჭირდება. ილოცავ და წარმატებებს გისურვებ. მადლობა. მადლობელი ვარ, კმაყოფილი ვარ და შეგვეძლია სერტიფიცირებული მოხალისეები ვიგულოთ ჩვენი ქვეყნის სამსახურში, რომელსაც შეუძლია თავდაცვის სამინისტროს ქვედანაყოფებთან ერთად ერთ ენაზე საუბარი და მაქსიმალურად დაახლოებული ამოცანების შესრულება, რაც თავდაცვის ძალებს შეუძლია. საკმაოდ საინტერესო პროექტი ჩატარდა თავდაცვის სამინისტროს უშუალო ხელმძღვანელობით. უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო თავდაცვის ძალების ხელმძღვანელობას, თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობას, ახალგაზრდების სიპის, მთლიან მენეჯმენტს და გუნდს, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები არიან ჩვენი მომავალი. და თითოეული მათთვის დაღვრილი ყოფნი, მათი სწავლებისთვის გამოყოფილი დრო ისევ წარმატებით მოუბრუნდება ჩვენ ქვეყანას. სამხედროების ოჯახიდან ვარ და ყოველთვის მაინტერესებდა ის ყოველდღიურობა თუ რასაც გადიოდნენ ჯარისკაცები. ჩემთვის ყველაზე საინტერესო იყო საცეცლე მომზადება, სადაც უამრავი ახალი ინფორმაცია გავიგეთ, თუ რას აკეთებენ თავდაცვის ძალები ყოველდღიურად. 8 დღის განმავლობაში მოხალისეებმა გავიარეთ სამხედრო საბაისო კურსი, რაც მოიცავდა როგორც სამოქალაქო პირობებში, ასევე სამომბმო მოქმედებების დროს საჭიროებებს. მადლობას ვუხდი ჩვენს ინსტრუქტორებს, სერჟანტებს, მასტერ-სერჟანტებს, გენერლებს და ასე შემდეგ, რომ გაგვიზიარეს თავიანთი ცოდნა და მივიღეთ საკმაოდ დიდი გამოცდილება მათი დამსახურებით. კურსი იყო საკმაოდ დატვირთული ფიზიკურად, თუმცა ეს იყო, რა თქმა უნდა, ყველაზე მორგებული და გათვალისწინებული იყო ყოველს ინტერესები, მაგრამ უპირველეს ყოვლისა იყო ქვეყნის ინტერესები. ტოპოგრაფია იყო ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული ნაწილი ამ 8 დღიანი კურსის განმავლობაში. თუმცა ბოლო 3 დღის განმავლობაში რა ფიზიკურ გადამზადებასაც გავდიოდით, მიმაჩნია რომ ის ერთ-ერთი, ესე რომ ვთქვათ, არა მხოლოდ ფიზიკური, არამედ ფსიქოლოგიური და მორალური სიძლიერისთვისაც იყო განკუთვნილი.